2014 წლის 28 დეკემბერი, ადრიატიკის ზღვა. ბორან ნორმან ატლანტიკზე, რომელიც იტალიის ქალაქ ბარისკენ მიემგზავრებოდა, ხანძარი გაჩნდა. არქიმანდრიტი ილია კარტოზია ქართველ მრევლთან ერთად გემბანზე იმყოფებოდა. მრევლი ბარში წმინდა ნიკოლოზის საფლავის მოსალოცად მიემგზავრებოდა. თვითმხილველები ამბობენ, რომ მამა ილია ბოლო წუთებამდე ქალებს, ბავშვებსა და მოხუცებს ამშვიდებდა და ევაკუაციაში ეხმარებოდა. ბოლოს მან ბერძენი დედაშვილი გადაარჩინა, თავად კი დაიღუპა. მას შეეძლო გადარჩენილიყო, თავისი ადგილი დაუთმო ბავშვიან ქალს, თვითონ ჩავარდა ზღვაში და ზღვაში დაიღუპა. მამა ილია ზურგჩანთა ბოლომდე არ მოუშორებია. ამბობენ, რომ ამ ზურგჩანთაში ხატები ჰქონდა შენახული. იმასაც იხსენებენ, რომ მამა ილია კარტოზია უწყვეტად ლოცულობდა და განსაცდელში ჩავარდნილ ადამიანებს ღმერთს ავედრებდა. 27 წლის ქართველი სასულიერო პირის გმირობას იტალიის თითქმის ყველა მედია საშუალება გამოეხმაურა. უანგარო თავგანწირვა, ასე აფასებდნენ იტალიელი ჟურნალისტები მამა ილია კარტოზიას ქმედებას. ზოგჯერ ჩვენ საზოგადოებას აქვს განცდა, თითქოს ნამდვილი გმირები მარტოოდენ წარსულში დარჩნენ. მაგრამ მამა ილია კარტოზიას მაგალითმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ გმირები ჩვენს გვერდითაც ცხოვრობენ. არქიმანდრიტი ილია კარტოზია, 27 წლის ქართველი სასულიერო პირი, გმირულად აღესრულა 2014 წლის დეკემბერში. მამა ილია კარტოზია, ასეთ გმირებზე დგას საქართველო.